მოგესალმებით ხალხო. დღეს ჩვენ ვიხილავთ მატჩს ლეგენდები versus ვეფხვები, ანუ იგივე ტაიგერსი. ეს ორი გუნდი შეხვდება ერთმანეთს და როგორც იცით, წინაზე გიო და სანდრომ ითამაშა. გიომ 3-3-ის თამაშის შემდეგ პენალტებში მოუგო 5-4 სანდროს. ეხლა დავალოდოთ თუ როდის გამოვლნენ ლეგენდები და ვეფხვები, ანუ იგივე ტაიგერსი. ესეც ჩვენი გუნდები. ეს არის მეგობრებო გუნდი ტაიგერსი, რომელიც შეიცავს ადო ბუკუჩოვას და გიორგი ყურყაციშვილს. და ხო, ეს არის გიო, რომელმაც სანდროს წინაზე მოუგო. კაი, თქვენი აზრები მატჩი ჩამომიყალიბეთ. ჩვენ შეიძლება მოუგოთ, მაგრამ შეიძლება ცოტა არ გარეშით მოუგოთ. მაგრამ გაგვიტალებენ ვიცი, ეგრე მგონია. წინაზე ტრილიონით ნოლი თქვი. ხო, მაგრამ 3-3 და პენალტებში 5-4. ხო. შეიძლება წავაგოთ, შეიძლება დავმარცხდეთ, მაგრამ მოვიგებთ. და გუნდი ტაიგერსი მეგობრებო, აი სანდრო. თქვი რაღაცა. რა გქონია მატჩზე? პირველი ტაიმში იმან მომიგო გიომ, მაგრამ მეორე მოუგებთ გიოს. შენ? პირველ ტაიმს მოუგეთ სემიადვით 1-0 და მეორე ტაიმში 4-0. ხო, ესე იგი თქვენ გონიათ რომ მოიგებთ, ხო 5-0-ს. მეგობრებო, ეხლა მალე დაიწყება მატჩი. დაიწყო მატჩი. გაათამაშეს. აბა. აუტი ლეგენდებს. აწვდის ადო. კაი პასია. გიო. ოპა. თამაში შეჩერდა. ჯარიმა. დაიწყო. ოპა, სანდრო კარგად თამაშობს. ცოტათი აცდა, მეგობრებო. აბა, კაი პასია. შეიძლება ახლა გოლის გატანა. და აუტი ლეგენდებს. შეიძლება აქ დარტყმა. 1-0. გააკეთებს, ხო? მაგარია. დაიწყო. ოპა, სანდროს ბურთი აქვს. ოპა, აქ შეიძლება დარტყმა. დარტყა! ძელი. ო. გიომ თავისიანს დარტყმა დაუბლოკა. აბა, აქ შეიძლება რაღაცა კაი მოხდეს. არაფერი არ იყო ეგა. ეგ არ იყო ჯარიმა. სანდრო აიგერ. აბა, კაი გონდი შეტევა! დარტყმა! არის 1. არის 0 უფრო სწორედ რა 2-1 არა. დაიწყო. ჯარიმა. ეს ჯარიმა იქნება. ჯარიმა და ყვითელი ბარათი გიოს. მიტო. ფუსაც განახებში გათამ. დაიწყო. ოპა, ბურთი არ გადავიდა. 3-0. დაიწყო მეგობრებო. 3-0, აი აბსოლუტური განადგურებაა. სანდრო. შეიძლება აქ რაღაცა. ვა ჩემი, ბურთი გაუვარდა. არ იყო გოლი ეს, არ იყო, ძალიან ცოტა დააკლა. გოლ, ავტოგოლი გიოსგან. მეგობრებო, ავტოგოლის შემდეგ 3-1-ია. ნახოთ ეხლა რა მოხდება. ოპა, დარტყმა, აცდა. ოპა, აქ შეიძლება გოლი გავიდეს. 4-1. და პირველი ტაიმი მორჩა მეგობრებო ასე. შავლენ შიგნით. ლეგენდები 4-1 იგებენ, ანადგურებენ. ვეფხვებს სჭირდება ცოტათი ხო რა. უნდა გაძლიერდნენ ვეფხვები 4-1 ძალიან დიდი ანგარიშია მეგობრებო. გამოვიდნენ. ესეც ეს ვეფხვების წარმომადგენლები, ანუ ტაიგერსის 4-1 აგებთ. რას ფიქრობთ ამაზე? 4-ს გავიტანთ. 4 დასრულდება. მე მგონი დაჩიქვა ეგ წორია. ანუ 5-4-ს მოიგებთ? ნახოთ. აი მოკლედ ჩვენ რა თქმა უნდა მოვიგებთ. და რავია. არ უნდა გავგასწროს. ეს ჩვენ მოგება დარჩება, ვიცით. ხო მართალი ვართ. ეხლა ჩვენ მეგობრებო, დაიწყო თამაში. განახლდა თამაში, ადო თამაშობს. ოპა, გიო. არაფერი. შეიძლება აქ დარტყმა. გოლ, ეს გოლი იყო 4-2. კამბექის შანსი აქვს ვეფხვებს. 4-2-ია მეგობრებო. ოპა, ეს რა იყო? დარტყმა, რა იყო ეს აუტი ლეგენდებს. ჩემი ეს რა შეცდომა დაუშვეს, ჩემი კაი. კუთხური ჩააწოდებს ახლა სანდრო მეგობრებო. ოპა, კიდევ ერთი შეცდომა, ამდენ შეცდომას უშვებენ ვეფხვები. დარტყმა, ძელი. დარტყმა, 4-3. 4-3. ოპა. კიდევ ერთი შეცდომა, ძმა, აი რა სჭირთ? აუტი. შეიძლება ახლა პასი. დარტყმა. 4-4! ხატაობ! ეს რა კამბექი მოსდო სანდრო? დაუკამბექის ხატაობ ბიჭო! დაიწყო. ოპა, კიდევ შანსი. ვაჩიმი. გადარჩა. ოპა, აქა. ოპა, აქ შეიძლება გოლის დარტყმა. აცდა. ეს რა აცდა? რამის გოლი გაიტანეს და მორჩა თამაში. ეხლა შეგიძლიათ სახლში შევიდეთ და შეისვენოთ. დამატებითი ტაიმები უნდა იყოს ეხლა. შედით. დამატებითში მოვიგებთ, არ მაინტერესებს. მეგობრებო, აი ასეც ესეც ასე. 4-4-ია. ღადაობ, აი რა კამბექი დადეს. რა კამბექი დადეს ეს ხო არ ღადაობ. ხო. მართლა დააკამბექეს და ვნახოთ ამდენი მორჩება ეს მატჩი. ძალიან პატარა დამატებითი იქნება და თუ აქაც ფრე მორჩა პენალტები. როგორც წინა მატჩი, გიორგი და სანდრო ლეგენდებმა, ხო, ფერ თამაშობენ ჯეჯუით. გამოვიდნენ. ოპა. აჰა, ესეც ლეგენდები. რას ფიქრობთ, დრო დაგიქამბექეს? გავუტან, მაგრამ თუ გაგვიტანებენ, თუ მოგიგებენ, თავი აგვეჭა. ბოლოში რაღაცა მოდუმდი, თამაზე რა სიტყვით? 4-1 იგებდი და 4-4-ია. ხო, ის როგორ ის დამავიწყდა კარები რომელი იყო. რატო ვერ გაიგავე? რა ვიცი. რას ფიქრობთ კამბექზე? მე მგონი იმინდია ჩვენ მოვუგებთ. ეს ტკვირებს რაღაცებს შვებიან. ხო, დაჩი? ხო. დაიწყო მეგობრებო. ოპა. კაი შეტევა. შეიძლება აქ დარტყმა. ბიჭო, სად იფრი? ოპა, აქ რო გაეტან. არა, არ გავატანე. ოპა, აქ შეიძლება კაი შეტევა აგერ. პასი შეიძლებოდა რა კარგი. ძელი. დამატა. პირველი დამატებითი დასრულდა, შეგიძლიათ შეგინით შეხვიდეთ. მეგობრებო, აი რანაირად აფუჭებენ ამ შანსებს, ბიჭო? ასე დებილობა, შანსების გაფუჭება არ მინახავს. კი ძელი იყო, მგონი კი. კი, ძელი იყო. დავალოდოთ, მეგობრებო, ეს კაი მატჩი გამოვა. 4-4-ია. ბი დი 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 დუ და და მან არის რაღაცებს მღერი. და გამოვიდნენ მეგობრებო. რას ფიქრობთ ამ ტაიმზე? აი, აი, მოვიგეთ. იმედი გავიტანთ. იმედი გავიტანთ, ხო? ბოლოში რა შანსებია აცილეთ ორივემ. პენალტებში არ ვიცი ამოხდე, მაგრამ პენალტები დავიკიდოთ ფეხებზე. ამ თამაშს ვუგებთ. თქვენ რას ფიქრობთ? ჩვენ მე ვფიქრობ, რომ მოვუგებთ. თუ ასეთი გამეგი დაგვიდეს, ჩვენ რა არ შეგვიძლია? გამეგი? ხო, შეგვიძლია. ო, პენალტები ფეხებზე გადავდო. პენალტები არ იქნება. დაიწყო. აი, დაწყება. ოპა, ოპა. აუტი. აუტი, აუტი. სანდროს, კაი პასი აქვს. შეიძლება აქ დარტყმა. ძელი, ძელი, რო ძელი. გადაო ბიჭო. ძალიან ცნაური მატჩია. ოპა, ძალიან ცუდი პასი. ოპა, აქ შეიძლება დარტყმა. დარტყმა. შეიძლება აქ დარტყმა? პენალი, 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 პენალი. არ ტყავს დაჩი პენალს, შეიძლება ახლა დარტყმა. გოლ, გოლ! 6-5 კამბექი. 6-5 რა, 5, 4-5. 4-5 რა კამბექი. დაიწყო. ოპა, რა კამბექი დაუდეს უაფხუებმა. აბა. აბა. არ იყო გეხელი? დარტყმა. შეიძლება. გოლ! 5-5! 5-5! რა გოლი! ოპა, მეგობრებო, 5-5-ია, რა თამაშია? აგერ შეიძლება ახლა რაღაცა? გოლ! გოლ! 5-6! რემონტადა! ნა? მორჩა მეგობრებო ეს თამაში. 5-6. რას ფიქრობთ მოგებაზე? ესეთი მაგარი კამბექი არასდროს დაგვიდია. მაგრამ ამათი კამბექი ჯობდა.